כמו גנדרת בברי גרטובה חיירו לבדה גרבי גנצחובה גלו דבי צ'נטה ולטה אובס אחלה דייס חבא אוי ג'חובנה אוג'ה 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 חובנה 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 יא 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 დაღამო მშვიდობი ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩემო უსაყვარლესო და უნიჭიერესო სტუმრებო. გილოცავთ, აი ასე უკვე გაცხადებულად ახალ წელზე დღეს გვაქვს შობის ბრწყინვალე დღესასწაული და მინდა რომ თქვენს ოჯახებში იყოს სიმშვიდე, სიმყუდროვე, სითბო და სიყვარული და ჩემი სტუმრებისაც რა თქმა უნდა. შახა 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 შახა. დღეს ცოტა გამორჩეული ფორმატი გვაქვს, ამას უბრალოდ მიხდებოდით. უნიჭიერესი ბავშვები მყავს სტუმრად. ისინი ჩემთვის პირადად, ჩემთვის ეს ჩემი სუბიექტური აზრია, ინდივიდუალურები არიან თავისი გამორჩეული ხმით, მუსიკალური გემოვნები და რაც თავარია, ნიჭით. აი ასე. ამიტომ მათ გადავწყვიტეთ, რომ დღეს ნიჭიერი შობის ოჯახობანა მოგიწყოთ თქვენს და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ახლა მიმსხვდები ხარ ტელევიზორებთან და გვიყურებთ, იმიტომ რომ კარგი გადაცემა გელოდება. თბილი, ლაღი და გემოვნებია. ამაშია საქმე. ეს ნიჭიერი ბავშვები სიმბოლურად გავყავით ახლა დღეს ორ გუნდად. იქეიცით ორი ოჯახი უნდა იყოს, მაგრამ ამ შემთხვევაში არის ორი გუნდი და სიმბოლურად ასე დავარქვით. ნიკოლოზ ხარატის გუნდი. არვინ არ დაიჯერებს პაკეს როცა გაიგებს კარგინ ერთერასავით საღთოსაც რომ არიღებს სოსო ფეჩულას გუნდი ჩემიდან მარცხენა მხარეს და მოგესალმებით. Do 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 do
ასე ყოფილ ხარ სადმე? ნიკოლო, შენი გუნდით ყოფილ ხარ სადმე? ჩემი გუნდით არა. სოსიკო, შენ? არა, არც მე. არც მე. ხო, და ესეთი გამორჩეული გადაცემა გვაქვს, ამიტომ ჩვენ ვეცდებით, რა თქმა უნდა, შინაარსი იგივეა გადაცემის და მთავარია, რომ კარგი განწყობა შევქმნათ, შევიქმნათ და მერე ეს გადავცეთ ბუნებრივია ჩვენს მაყურებელს. მოდი ახლა ჩამოვთვლი მაინც გუნდის წევრების სახელებს. ნიკოლოს ხარატის გუნდის წევრები არიან სანდრა, კატო და ანასტასია. თავად ნიკოლოზი, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობს ამ გუნდს. ასევე სოსო ჩაჩუას გუნდის წევრებსაც წარმოგიდგენთ, მარიამი, რატი და ბარბარე. მოგესალმებით. სამი ტური გვაქვს, მეგობრებო, დავიწყოთ პირველი ტური, რომელიც შეფასებული 10 ქულით, მეორე 20 ქულით და მესამე 30 ქულით. ეხლა გავაჟღერებ კითხვას, ეკრანზე გამოჩნდება ბუნებრივია სავარაუდო 4 პასუხი და თქვენ უნდა ჯერ მოითათბირო და მერე ჩემს ნიშანზე უნდა დააფიქსირო თქვენი პასუხები. ძალიან მარტივი წესებია. მაშასე, ოჯახობანას პირველი ტური. ეხლა ნახეთ რა ხდება. ახალ წელს ზოგადად ყველა ქვეყანა განსხვავებულად ხვდება ხოლმე. ჩვენც ხო რაღაც ჩვენი ტრადიციები გვაქვს, არა, აი რაღაცებს ხო ვერ წარმოგვიდგენი ახალ წელს რაღაცის გარეშე. დანიაში, მეგობრებო, ახალი წლის ტრადიციის მიხედვით, როგორ ფიქრობთ, რას უყრიან მეგობრები ერთმანეთს კართან? რა შეიძლება იყოს? დამტრეული ჭურჭელი, წერილები შეიძლება ეს იყოს, უცხვირო თოვლის ბაბუას თუ უკლავიშო პიანინოს? აი, ორთულება იყო. არ არის რთული, ბევრად უფრო მარტივია ვიდრე თქვენ გონიათ, მაგრამ ხო, ცოტა წარმოუდგენელი არის ის, რასაც იქ მეგობრები ერთმანეთს კართან უყრიან, ჩვენთვის ეს ცოტა წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ჩვენ ესე არ ვიქცევით. ანუ წარმოუდგენელი რამე არის? წარმოუდგენელია. ანუ წერილები არ იქნება წარმოუდგენელი? მინიშნებაც მოგეცით. ანასტასია მიხვდა რომ მინიშნება მივეც და ახლა თქვენი ფიქრი. ქართველებისთვის უცხო თოვლის ბაბუა. მე შენგენაცო სწორად მსჯელობს, მაგრამ ნუ მაინც მუსიკას გაცდი. კავლები ვარ და უკლავიშო. უკლავიშო. აი, მაგრამ ეგ არაა წარმოუდგენელი, ქოწილებში ხო? ესე იგი, აქეთა მხარეს სწორი პასუხი გაჟღერდა. მიდი გააგო. ნიკოლოზის გუნჩი გაშ. ყრიანო და უყრიან უკმო იმის უცხო თოვლის ბაბუს რა. ხო, რას ყრიან? ხო, რა მართალია ბარბარე? ყრიანა. ძალიან მარტივია, მართლა მარტივია. ხო, მე მის ახლა უცბად ესე წერილები, ნახე, წერილები არის ლოგიკური, მაგრამ არა, ალოგიკური უნდა იყოს. ხო, ჩაღმარია. რატი მამაგენა ცვალოს. ცადოთ? კაი. შეთანხმდით? კი, დიახ. მე არ ვაჭერდა. ბავშვებო, ერთდროულად რაც მთავარია, ერთდროულად როცა განიშნებთ ერთდროულად. 3 2 და 1. აბაჰე. სწორი პასუხი ეკრანზე. წეღან სამი კაცი იძახდა აქედან სწორ პასუხს. დამტრეული ჭურჭელი. ნუ ანასტასიას ძალა ქონია, ესე იგი 3 მეგობარი გადაიბირა. კარგი, ეს პირველი შეკითხვა. შემდეგი. ესე იგი საცხოვრებ სანტა კლაუსი ვიცით? კი. კი. სად? ლაპლანდია. ლაპლანდიაში, ნაძალადების რაიონში. თვითონ ლაპლანდია სად არის თუ იცით? არ წამოიძახოთ. თუ იცით? ვიცი. რომ ქვენ უნდა მითხრათ, რომელ ქვეყანაშია ლაპლანდია? კანადა, ფინეთი, ნორვეგია თუ ბუტანი? მე მგონი ესეც იცით და არ გინათ ამაზეც ბევრი ფიქრი. ხო, ჩემ ანასტასიამ იგემა წეღან, კაცო, გადაგიბირა და ხო ხმის ამოღები აღარ არის. ხო. ან ბუტანი. თქვენ ვაკეთებთ ბუტანი. ბუტანი. და და და. აა ბუტანში. ხათა ვაკეთებთ. კანადა გამოვალო, ხო? კანადა. ნორვეგია. არა, კაი. ხო, ეგ არ ეცა. ფინეთში, გეუბნები. დაუჯერეთ, კაცო, უკვე სკაცო. დაუჯერეთ, უკვე სკაცო. მეორე. ზადვა? კი, ზადვა. 3 2 1. აბაჰე.
ბაშა, მივიღებულია პასუხები და სწორი პასუხი ეკრანზე. ქინეთი, რა თქმა უნდა, ეს არის ქინეთი, ყოჩა ყოშებო, დაგემატა თათი ქულაკი ზემოდან. თხილამურებთან კარგად ვართ? კი. სრიალებთ ხოლმე? მე ყვარი. მე მაგალითად ციგას ვარჩევი, იმიტომ რომ არ ვიცი სრიალ. არც მე. უი, რაკაი მარტო რო არ ყოჩა, რა, ცოტა გავიმართე ბეჭებში. ციგა მირჩენია, შეიძლება ცელოფანიც გავიფინო და ისე გავსრიალდე. ესე იგი, კითხვა შეეხება სამთო სათხილამურო კურორტს. თქვენ უნდა მითხრათ, ძალიან ადვილი კითხვა. რა სახელწოდების სამთო სათხილამურო კურორტი გვაქვს ბაკურიანში, ჩამონათვალიდან? ეს შეიძლება იყოს ლამაზი, კოხტა, ეშხიანი თუ ფერხორციანი. მზად ვარ ჩვენ. რა თქმა უნდა, იცით. კი. არ გადამრიოთ. ჯერ არ დააწვეთ, მაგრამ ხო ვიცით? კი. რა? მიუხედავად იმისა, რომ არ ვსრიალებ, მეც კი ვიცი. 3 2 1. აბაჰე, აბაჰო. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ეს არის ლაზარესავით კოხტა. დაგემატათ კიდე 10 ქულა და ერთი თხოვნა მაქვს რა. ნახე? 3 თულაზე 1 2 და 3 და უნდა ავხდეთ. 1 2 3. აი ახლა თქვენ ერთ-ერთი ქვეყნის საახალწლო რიტუალი შეასრულეთ. თქვენ უნდა მიხვდეთ, ან შეიძლება იცით კიდეც, თუ რომელი ქვეყნის ტრადიციას საახალწლოდ ამაღლა ახდომა. ეს შეიძლება იყოს ბელგიის, შეიძლება იყოს ლუქსემბურგი, ნორვეგია თუ დანია. ნორვეგიელები, სადაგურებიანს დაყარაკობენ. აბაჰე, აბაჰო, აკათ არის, იქით არის. ბაშა, 4-ო, 4-ო. სწორი პასუხი ეკრანზე. რა თქმა უნდა, ეს არის დანია, რა, ჩემი ყოვლის მწოდნე ბავშვები. დიახ, ესეც ასე. ეხლა ცოტა ხანი იტალიაში უნდა გადავინაცვლოთ, მეგობრებო. იტალია. თქვენ უნდა მითხრათ, რით უვსებენ წინდას ახალ წელს ბავშვებს, რომლებიც ცუდად იქცეოდნენ წლის განმავლობაში? მართლა, მოიცა გადავამოწმო? ციან. მოდი, მე მაინც ჩამოვთვლი, ნახშირი, ფოჩიანი კარპეტები, ციწაკის პუდინგი თუ გაფუჭებული მანდარინით. 3 2 1. რა თქმა უნდა, სწორი პასუხი გამცეს. ანასტასია მაგნიშნა, რომ ძალიან ბევრ ფილმში არისო და ვიცი და აქეთ კი ამიკლეს თავიდანვე, გავაჟღერე თუ არა კითხვა, ვიცით და იცოდნენ. ესე იგი, ეხლა მეგობრებო, ერთი ძალიან ცნობილი სიმღერის ცოტა ჩვენთვის, თქვენთვის მომღერლებს ცოტა უცნაურ ვერსიას მოვისმენთ. მე რომ დამითხრათ, რომელი ქვეყანა ასრულებს მას? YouTube-ის მიხედვით, YouTube-ზე დევს, YouTube ვიდეო არის, ასე ვთქვა. ქვეყანა უნდა მითხრათ. ქვეყანა უნდა მითხრათ. კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ. ესე იგი, YouTube-ზე წერია თუ რომელი ქვეყანა ასრულებს? ესე აწერია. ამიტომაც ესებს ვამ კითხვას ამ ფორმულირებით. თქვენ უნდა მითხრათ, რომელი ქვეყნის ნამღერია ეს კონკრეტული საახალწლო სიმღერა? YouTube-ის მიხედვით, ეს შეიძლება იყოს სომხეთის, საუდის არაბეთის, თურქეთის თუ ვატიკანის. ერთხელაც რომ მოგისმინოთ. მეტარას მოგცემს, თორე ჰა, გაუშვით. კიდე ერთხელ. ჩინოგონაბე. ის უკვე რომ გაფუჭებული სათამაშოა. დასტას. ჯან. 3. ვიღეთ გადაწყვეტილება, აქ აღარ გეხმარებით. სადოთ? 3 2 1. აბაჰე. ვაიმე. მე ვატიკანი. სწორი პასუხი ეკრანზე. შინეღოლობე. ოჩა.
Tash tash. კი ბატონო, ესეც ასე. თურქეთი იყო სწორი პასუხი, როგორც უკვე მიხვდით. ასე მარტივად ამოვწურეთ პირველი ტურისთვის განკუთვნილი კითხვები. ანგარიშსაც გეტყვით, მეგობრების ორი გუნდი ეჯიბრება ერთმანეთს და ფრე არის. 50-ით 50. ამ ეტაპზე ესია. ნახოთ რა მოხდება მეორე ტურში. რა თქმა უნდა, ამჭირეს ბავშვებს ვერ გავუშვებდი აქედან ისე რომ არ შემოეთავაზეთ თქვენთვის სიმღერა და არ დავთვალიყავით ამიტომ ბუკმარკს ლუკა კარტოზიას ხელმძღვანელობით შეგვისრულებთ ერთ-ერთ ძალიან საყვარელ სიმღერა. ოჯახობანას მეორე ტური. ვაშო მეორე ტური არის ჩვენთან მუსიკალური ქართული სიმღერებია ძირითადად წარმოდგენილი. თავარია სწორად იცოდეთ ტექსტი. რატო არის კაი ქართული სიმღერების მოსმენა? ო, ღერაც. არც ერთი არა ურიგო, არც უცხოურის, არც ქართულის. რაც მეტი სიმღერა გვეცოდინება, უკეთესი ჩვენთვის. ესე იგი, დავიწყებთ ახლა სიმღერას, გავჩერდებით ერთ ადგილას და იქ სადაც გავჩერდებით, სწორი ტექსტი უნდა მითხრა თქვენ. რა თქმა უნდა, სავარაუდო პასუხები ეკრანზე გვექნება. ლაზარე მზად ხარ? ისევ მაისოს თუმცა რა მემღერება მომენატრე ძალიან ძალიან მარტივია. ესე იგი მომენატრე ძალიან ოლივიე ძველდება რა ვქნა რა მეშველება გული რადმი ჩქარდება გული გრძნობით მევსება. სწორი პასუხი რომელია წესით გეცოდინება. ლამზად რას ვაჩვენ? ჯერ დავაფიქსიროთ, ოღონდ მზადროცა იქნებით. მე მგონი იცით. ხო, ნიკოლოს, ხო იცი? 3 2 1. აბაჰე. მიღებულია და ნახე, სწორ პასუხს ჩვენ სიმღერით გამოვხატავთ ხობე. თქვენ შეგიძლიათ? გული ისევ მაისოს. მე კი რა მემღერება. მომენატრე ძალიან რა ვქნა რა მეშველება. მომენატრე ძალიან რა ვქნა რა მეშველე გაგძელე მიდი ლაზარე ღვინო არის ნეტარება ტუჩი ღვინოს ეტანება შენი ჭირიმე
შეარება თუ ჩიწვინოს ედანება შენი ჭირიმე. ესეც ერთი სიმღერა. თუ კი რომ დაგაკლდა ლერსი დილაო, ო დილაო, მეგობარს ჩახედე თვალებში დილაო, ო დილაო. თვალები გეტყვიან მიგულე სადაც ხარ დილაო, ო დილაო. ჭირში თუ ბრძოლაში დილაო, ო დილაო. ესე იგი ჭირში თუ ბრძოლაში მე არ დამიძახო დილაო, ო დილაო. ჭირში თუ ბრძოლაში უილიამ ვოლასი დილაო, ო დილაო. ჭირში თუ ბრძოლაში მოყვები მხარდამხარ დილაო, ო დილაო. და ჭირში თუ ბრძოლაში შენთან ვარ მხარდამხარ დილაო, ო. უი, ის ორი პასუხი ძალიან გავს ერთმანეთს. აბა გაიხსენეთ ახლა სწორი ვერსია. 3 2 1 ობა მოვიგეთ თვალები გეტყვიან მიგულე სადაც ხა დილაო, დილაო. ჭირში თუ ბრძოლაში მოყვები მხარდამხარ დილაო, ო დილაო. ესეც ასე. შემდეგი ყოჩა ღმოშებო, ყოჩა სოსიკოს გუნდი ეხლა დაწინაურდა, წინაზე პირიქით იყო, ხო? შენს ნახვას ამოყავსე მამშვიდებს მე შენი ხმარ როგორ დავემდურობეთ, როგორ დავემდურობეთ, როცა იბიცაზე ვარ, როგორ დავემდურობეთ, როცა ეს სიმღერა გვაქვს, როცა შენ ჩემს გვერდით ხარ და როცა შენ ამ ქვეყნად ხარ. იქით არ ვიცი მზად არიან თუ არა. თქვენ გა მზად ხართ? მაშინ ცადოთ. 3 2 1 აბა დამფიქსირეთ. მიღებულია პასუხები. შენს ნახვას ამოყავს მზე მამშვიდებს მე შენი ხმა დია როგორ დავემდურობე როცა შენ ამ ქვეყნად ხარ. რა თქმა უნდა, ჩემი ნიჭიერი ბავშვები, აბა რა. ესეც ასე. ა, კიდე ერთი სიმღერა გქონია. მიდი ლაზარე, მიდი, სულ გვემღერებოდეს. თორულა ვარ ალიონზე დაფრენილი ჩამომჯდარი ქუჩა ქუჩა დავწანწალე. ესე იგი, ჩამომიგდო ტვირთმა მხარი, მე არა მაქვს სახლკარი, შუაშია წყნარი მტკვარი და გთხოვთ გამიღოთ ვინმე მკარი. ქუჩა ქუჩა დავწანწალებ და ლოგიკურად გააგრძელეთ. ქუჩა ქუჩა დავწანწალებ. ცადოთ? შევთანხმდით? 3 2 1 აბაჰე. ტოროლა ვარ ალიონზე დაფრენილი ჩამომჯდარი ქუჩა ქუჩა დავწანწალებ ჩამომიგდო ტვირთმა მხარი ნახშირი ნახშირე ბიჭი ვარ არ მაქვს ბინა სახლკარი ნახშირს ვყიდი ბედისგან ნახშირი ვინ დამწვარი ჰე ესეც ასე. სწორი პასუხი იყო რა თქმა უნდა თქვენი ამ შემთხვევაში და ახლა ორი ტურის შედეგებსაც გაგაცნობთ. ნიკოლოს ხარატის გუნდს აქვს 90 ქულა. სოსო ჩაჩუას გუნდს კი 110. ხოჩა, კარგა წასულხა. ესე იგი ბავშვებო, მესამე ტური არის 30 ქულია. ეს ხვაობა ძალიან ცირედია იმისთვის, რომ მესამე ტურში უცბად რამე არ შეიცვალოს ანგარიში. ამიტომ ყურადღებით იყავიდა ოჯახობანას მესამე ტური. რეკლამის შემდეგ ნახავთ. ვიცი პასუხი? ვიცი. ხო გახსოვთ, კაცო, არ გადამრიოთ. 3 2 1 აბა ჰე.
ჯაო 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 ჯახო ბანა ე ე ე Gushi sumim gheris mesim gera Messi gera minto da mem gera gushi sumim gheris mesim gera Gheri mu vachi chem su vachi shei gare ben am chusim gera Gheri mu vachi chem su vachi shei gare ben am chusim gera Messi gera khamit mim gera sagar gheli am im kuyasim gera Messi gera khamit mim gera sagar gheli am im kuyasim gera Gheri mu vachi chem su vachi shei gare ben am chusim gera ოჯახობანას მესამე ტური. მესამე ტური ძვირფასო მეგობრებო, ძირითადად გვაქვს ხოლმე ესე კულტურაში ვტრიალებთ რა, შეიძლება ხატრული ფილმებიდან იყოს ამი, ანიმაციური ფილმები, ნახე ასე შემდეგ. როარ დაგღალო. ძველი საახალწლო ხატრული ფილმებიდან გვაქვს ახლა კითხვები და წესით არ უნდა გაგიჭირდეს, მაგრამ მაინც. პირველი შეკითხვა. სიუარტ ლიტლის შესახებ თქმენიათ? კი, კი. კიო, აკეთა, არ დამღუბა. კიო, როგორ არაო? ერთ-ერთი ისეთ საყვარელი საოჯახო ფილმია. ძალიან საყვარელი. ეხლა მოდი გამოსახულება ვნახო და კითხვასაც გავაშღერებ. აი ამ უსაყვარლეს სტიუარტ ლიტლს ყავს მეგობარი. შინაური ცხოველი.
თქვენ უნდა მითხრათ, ვინ არის სტიუარტ ლიტლის უახლოესი მეგობარი? ამ ფილმის მიხედვით, კატა, ზაზუნა, ძაღლი, მარტორქა თუ ლაზარე? ბატონო, ნანახი გვაქვს. ჩვენ მზად ვართ. კი ბატონო. ჩვენ ფიქრობთ. კი ბატონო. ფიქრობთ ჩვენ? ნიკოლოზის გუნდი ფიქრობს. სოსიკოს გუნდი მზად არის პასუხისთვის. ნახან მესამე ტურია ვეღარ გეხმარებით, ამიტომ აი ესე გაძეგლებული ვარ ბავშვებო შუაში, რომ დავიცვათ მაქსიმალურად. ლაზარე. რა? არ გადამრე. ხო, ეგ არის. ხო, ვინი ვიცით კი. ვინა? ხო გიტყარი ხო? აბა შეგვიძლია? ცადოთ, ცადოთ. 3 2 1. აბა ჰე, აბა ჰო. კი ბატონო, მიღებულია პასუხები და სწორი პასუხი ეკრანზე. Are you all right? Yeah. Yeah, I'm okay. Just hang on. რა თქმა უნდა, ეს არის კატა, ყოჩახ ბავშვებო, ყოჩახ. ეხლა მეგობრებო, ცოტა ძველი სახალწლო და ესეთი ოჯახური ფილმიდან უნდა გამოვიტანოთ კითხვა არა ნიკოლოზ. ქართულ სახალწლო არ გვაქვს ბევრი და ამიტომ დავესესხეთ ჰოლივუდს. ერთი მხატვრული ფილმი უნდა წარმოვადგინოთ. მოდი ახლა გამოსახულება ვნახოთ და კითხვასაც დაგისვამთ. We'll be sure to notify. ვიცი პასუხი. ვიცით, ვიცით, ნადორც. ესე იგი, სახელწოდებას ვერ ვიტყვი ამ ფილმისას, მაგრამ დააკვირდით გამოსახულებას კარგად. ამ გამოსახულების მიხედვით, აბა, როგორ ფიქრობთ? ესე იგი, რატომ აკეთებ თავარი გმირი აღნიშნულ ქმედებას? მაინც სავარაუდო პასუხებს ჩამოვთვლით. ლეკვი კბენს, დეპრესიაშია, ბავშვი ცეცხლს უკიდებს თუ სული ჩაუსახლდა? გამოსახოთ. რა გაიგე სიტყვა? მზად ვართ. ეკი მზად ვარ. 3 2 1. მიდი ანასტასია. აბა ჰე, აბა ჰო, მარიამ, ეგარი, ბაშა, დელია, პასუხი ეკრანზე. აბა ჰე. If we ფილმს ქვია ბავშვი სასეირნოდ მიდის და აი ეს უსაყვარლესი ბავშვი აი ესე ღირსიც იყო. დიახ. მოიტაცეს და ცეცხლით კი წაუკიდა. ძალიან კარგი, აი ესე. ამოებუგოს. აი ეგრე. სახაცო პირველი რა გახსენდებათ ეს ჰოლივუდური ფილმებიდან? მარტო სამო. ჩვენც ეგ გვახსენდა და კითხვაც ამ ფილმიდან არის. ნახოთ გამოსახულება. Let's go. ესე იგი, თქვენ უნდა მითხრათ, ვინ ან რა მღერის აღნიშნულ მომენტში აბაზანაში, ანუ აი ამ კადრში ხმა ვისი ისმის? ეს შეიძლება იყოს გოკონა, შეიძლება იყოს უბრალოდ მაგნიტოფონი, შეიძლება იყოს თუთი ყუში თუ გორის ბავშთა კაპელა ამ შემთხვევაში. გორის ბავშთა კაპელა. გორის. აი ჩვენ ვიცით. ჩვენ ცხუბრობთ ხოლმე ხანდახან. ჩვენ მეორე. ჰო, ჰო. მეორე. გორის. ზადვარ. ხო გახსოვთ, კაცო, არ გადამრიოთ. 3 2 1. აბა ჰე. ჩვილო, იქ ეწერემ. ეგ არის, რა თქმა უნდა, და სწორი პასუხი ეკრანზე. კი ბატონო, თუთი ყუში, ეს იყო სწორი პასუხი და გირდები, ეს არის მეოთხე. მეგობრო, ბოლო შეკითხვა. ოპა. ახლა გავა კადრი ფილმიდან ფორსაჟი. რომელსაც ადებს სხვადასხვა მელოდია და თქვენ უნდა მიხვდეთ ორიგინალი რომელია. აბა ჰე. ო, ვაჟებ შაველაზე ვერ გაივლიდი ამად გამო. აბა გავიგეთ შემდეგი. What are we driving?
მოიცავ, ერთხელ. კიდე ერთხელ გინდათ? კი, კი. კი, კიდე ერთხელ თუ შეიძლება რა. რა არის? ამ ხელ ფილარმონია ხალხი შევაწუხე, მოვიდნენ კაცო. აი. აა. ვაიმე, ვაიმე, ბიჭო. ეს არ არის. ეს არ არის. პირველი სამიდან, რაღა სამიდან ეს გამოვრიცხეთ, ერთზე გითხარით, რომ არ არის თქო და ეხლა იმ ორიდან არჩევანი. რომელზე ვთხარი არ არის ოღონდ? ეს არ არის და მეორე არისო. მზად ხართ? მართლა? კი, კი, კი ბატონო, კი ბატონო. შეთანხმდით? კი. კი? აბა, ერთდროულად, ხო? 3 2 1 რას მაწვალეთ თუ იცოდეთ რა? აუ, არა, სორი. კი. სორი პასუხი ეკრანზე. Hey true better up for the track. You'll take it to the top. რა თქმა უნდა, ჩემმა ნიჭიერმა ბავშვმა სწორი პასუხი გამცეს. სამი ტურის შედეგები ასეთია. ნიკოლოს ხარატის გუნდს აქვს 210 ქულა. სოსო ჩაჩუას გუნდს 250. ოჩა ბავშვებო. მიუხედავად იმისა, რომ სოსიკოს გუნდმა მოიგო, რა თქმა უნდა ჩვენ ახალცარელი მაინც არავინ არ მიდის, მოგება კი მაინც საერთო არის, იმიტომ რომ ერთმანეთს ასე ვეხმარებოდით, როგორც შეგვეძლო და ჩემს უნიჭიერეს ბავშვებს ახლა უნდა გადავცე საჩუქრები. კივო სათამაშოების მაღაზიათა ქსელში წარმოდგენილია მონტესორის და საგანმანათლებლო სათამაშოების ხაზი. პროდუქციის შეძენა შეგიძლიათ როგორც ფილიალებში, ასევე ვებგვერდზე www.kivo.gg. მე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, რა თქმა უნდა, იგივე დრო შეხვდებით ერთმანეთს იგივე არხზე. დროებით. Shabbat.